მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დღეს სამშაბათია, შემოგიერთით საბავშვო რუბრიკით, რომლის ფარგლებში ძალიან მნიშვნელოვან და აქტუალურ თემაზე ვაპირებთ საუბარს. უხეშად ჟღერს, მაგრამ ალბათ ჯობს ვაღიაროთ, რომ 21 საუკუნეში, მაშინ როდესაც დრო საოცრად და აჩქარდა და ყველა საქმეში ვართ გადაშვებული, ურთიერთობებისთვის ხრჩება ნაკლები დრო. ამ შემთხვევაში აქცენტი მაქვს მშობლებისა და შვილების ურთიერთობაზე და ასეთ დროს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ხოლმე ზაფხული და საზაფხულო არდადეგები, რომელიც შეგვიძლია ძალიან კარგად და სწორად ვიყენოთ. სწორედ ამ თემაზე გვექნება საუბარი ჩვენ სტუმართან ერთად, თუ როგორ შეიძლება გამოვიყენოთ ეს პერიოდი სწორად, რომ უფრო ჯანსაღი ურთიერთობები იყოს ოჯახში, მშობლებსა და შვილებს შორის. წარმოგიდგენთ ბზიკო დალაქიშვილს, ფსიქოლოგი, ფსიქოთერაპევტი და გასული სიუჟეტის ინსპირაციით ბალერინა, ყოფილი მუსიკოლოგესალმებით. მადლობა რომ ჩვენთან ხართ დილიდან. ალბათ ძალიან ისეთი საინტერესოა ეს თემა, მაშინ როდესაც მოდის ზაფხული და მეტნაკლებად დრო გვითავისუფლდება და შეგვიძლია უკვე ჯანსაღი ურთიერთობებს მეტი დრო დავუთმოთ და ამ დროს მნიშვნელოვანია ხოლმე ერთგვარი გზამკვლევი, რომელსაც შეიძლება გავყვეთ მშობლები. ამიტომ მოდით დავიწყოთ ამაზე საუბარი. პირველ რიგში რა დატვირთვა აქვს და რა მნიშვნელობა აქვს არდადეგებს და შემდეგ ჩავყვეთ აი ამ გზამკვლევს. კი ბატონო. კარგად აღმოვიყენოთ სწორად. ლანა, თქვენ კარგად აღნიშნეთ, რომ თანამედროვე მშობლები და ადამიანები ვართ ძალიან დაკავებულები და წლის განმავლობაში სულ გვაქვს გადარბენა. ზაფხულის პერიოდი არის ზუსტად ის პერიოდი, არდადეგები ზოგადად და ახლა რადგანაც ზაფხულია ვსაუბრობთ ზაფხულზე, არის პერიოდი, როდესაც ჩვენ შეგვიძლია, რომ ჩვენ შვილებთან მაქსიმალურად ნაყოფიერად გავატაროთ დრო. რას გულისხმობ ახლა, როცა ვამბობ ნაყოფიერად დროის გატარებაში, ხო? ხარისხიანი დრო უნდა გავატაროთ ჩვენ შვილებთან. გამომდინარე იქედან თუ რა ასაკის არიან ჩვენი შვილები, რეკომენდაციები ცოტათი განსხვავებული იქნება. თუმცა ნებისმიერ ასაკს აერთიანებს ის, რომ დრო უნდა იყოს ხარისხიანად დაგეგმილი და უნდა იყოს გათვალისწინებული აუცილებლად ჩვენი შვილების აზრით. ნახეთ, ხშირად გვეშლება ხოლმე მშობლებს და ჩვენ რაც მიგვაჩნია, რომ ყველაზე კარგი იქნებოდა ჩვენი შვილებისთვის ზაფხულში რომ გაეკეთებინათ, გეგმავთ ხოლმე და გვავიწყდება ყველაზე მთავარი, მათი აზრის გათვალისწინება. ძალიან მნიშვნელოვანია რომ შევეკითხოთ ჩვენ შვილებს. აი ნახეთ, მაგალითად ბევრი მშობელი მეკითხება ხოლმე, რომ ბანაკში გავუშვა თუ არა, არის თუ არა ჩემი შვილი ამისთვის მზად. გეკითხებათ და არა შვილს ხო? იცით რა, საპატივსაცემოა, რადგან მეკითხებიან რომ მივეხმარო სწორი გადაწყვეტილების მიღებაში, თუმცა მნიშვნელოვანი იქნება რომ გავითვალისწინოთ მათ შვილებს რა სურთ, ხო? რეალურად მათი სურვილი რა არის? ბევრი ბავშვი ისურვებდა, დარწმუნებული ვარ, საკუთარ მშობლებთან უფრო მეტი დროის გატარებას და მათთან ერთად ისეთი საქმიანობების გაკეთებას და გახორციელებას, რასაც წლის განმავლობაში ვერ ასწრებენ, ხო? დედა სულ ეჩქარება, მამა სულ გარბის, დედა ხშირად ტელეფონში, ანუ იმ ტელეფონშიც არის, იმიტომ რომ საქმეს აკეთებს, ხო? ეს არის პერიოდი, როდესაც შეგვიძლია რომ შევეკითხოთ ერთმანეთს, რა გავაკეთოთ ერთად, რასაც ისე ვერ ვასწრებთ, ხო? უფრო ისეთი რომ გავამარტივოთ მაყურებლისთვის და მსმენელისთვის რა რჩევები გვექნებოდა, ვიტყოდ ისეთ რაღაცას. აი მაგალითად შეგვიძლია არაჩვეულებრივი იქნებოდა თუ დაუშვათ წავიდოდით ერთად და მოვინახულებდით ისეთ ადგილებს, რისი ნახვაც სულ გვინდა წლის განმავლობაში და ვერ ვახერხებთ და ვიცით რომ ჩვენი შვილისთვის ეს შეიძლება იყოს საინტერესო. ძალიან კარგი იქნება თუ თვითონ ბავშვს შევეკითხებთ, რას გააკეთებდა ახლა ჩვენთან ერთად. გასაოცარი არის რომ ეს პერიოდი გვეხმარება რომ უკეთესად გავიცნოთ ჩვენი შვილები, იმიტომ რომ წელიწადი ძალიან გრძელია. ერთ წელიწადში შეიძლება ძალიან შეიცვალონ ჩვენი შვილები, მათი ინტერესები იმდენად შეიცვალოს, რომ ჩვენ ჩამოვარჩევთ მოვლენებს. ამიტომ რომ წამოვეწიოთ მათ ინტერესებს, ეს არის ძალიან კარგი დრო და პერიოდი. მოვინახულოთ ადგილები, დავგეგმოთ საერთო პროექტი, რომელიც შეიძლება რომ ერთად გავახორციელოთ. მაგალითად, ვიყიდოთ დიდი ფაზლი და ერთიანი ძალით შევუდგეთ ამ ფაზლის აწყობას, რომელიც საკმაოდ შეიძლება რთული იყოს და არ იყოს მარტივი და ყველასთვის საინტერესო შედეგი იქნება ერთობლივი, ხო? ასევე რა თქმა უნდა ბუნებასთან ურთიერთობა, ეს გასეირნება, პიკნიკები, საყვარელი ადამიანების მოწვევა და მოპატიჟება. და ნახეთ რა არის ძალიან მნიშვნელოვანი და მთავარი, პატარ-პატარა მომენტების ღირებულად გამოყენება. ჩვენ შეიძლება საჭესთან ვიყოთ და მივდიოდეთ სადღაც არ ვიცი, რაღაცა გეგმის შესასრულებლად და სწორედ ეს მომენტი გამოვიყენოთ სასაუბროთ. ჩავრთოთ ჩვენი შვილის საყვარელი მუსიკა, დავეკონტაქტოთ
დავაგტოთ, დავინახოთ მისი მხიარული სახე. აი ესეთი პატარ-პატარა მომენტები ქმნიან ზუსტად იმის საფუძველს, რომ შემდეგ დიდი და ესეთი უფრო საინტერესო პროექტები გავაკეთოთ ერთად. ამიტომ არ უნდა გამოგვეპაროს პატარა და მნიშვნელოვანი მომენტები, ხო? რომ ეს ღირებული კავშირი შედგეს და ამ კავშირის საფუძვლად გადავწყვიტოთ მე რა გავაკეთოთ ესეთი უფრო დიდი და მზიკო ძალიან ხშირად გვესმის ჩვენი ეთერის მეშვეობითაც ხარისხიანი ურთიერთობა მშობლებსა და შვილებს შორის. აი ახლა ეს ხარისხიანი რომ ასე ვთქვათ ჩავშალოთ და უფრო ნათელი რო იყოს ყველასთვის. არაერთმა კვლევამ ჩვენა ჩვენ უკვე ვიცით რომ შეიძლება მთელი დღე გაატაროს მშობელმა შვილთან ერთად, მაგრამ ხარისხი ვერ დავინახოთ და შეიძლება 5 წუთი გაატაროს და იმ ხელა ემოციური კავშირი იყოს, რომ ეს ბავშვისთვის მთელ დღეს ნიშნავდეს. მოდით აი დეტალურად ვთქვათ, რას ნიშნავს ხარისხიანი ურთიერთობა მშობელსა და შვილს შორის? ხარისხიანი ურთიერთობა იწყება პირველ რიგში ემოციური შეკავშირებით. თუ არ არსებობს ემოციური კავშირი მშობელსა და შვილს შორის, არა მარტო მშობელსა და შვილს შორის, ნებისმიერ ორ ადამიანს შორის, იქ ხარისხიან ურთიერთობაზე ლაპარაკი ზედმეტია, ხო? ვითვალისწინებს შენ აწმყობ, ახლა გხედავ, ახლა ვინ ხარ და ახლა როგორი ხარ და მართლა ვცდილობ, რომ ჯერ ახლა დაგინახო და შემდეგ გითხრა სათქმელი. ნახეთ, აი როცა გეკითხები, როგორ ხარ? მართლა ვგულისხმობ, როგორ ხარ ახლა? ამას ვიგებ, ვიაზრებ და შემდეგ გადავდივარ დიალოგზე, შემდეგ თავაზობ რაღაცას. აი ამ სწორი დამოკიდებულებით იწყება ხარისხიანი ურთიერთობა. გითვალისწინებ, გხედავ, მესმის, გგრძნობ. შესაბამისად, მე როდესაც მზად ვარ, რომ შენ დაგინახო და შენ მოგისმინო, შენც როგორც ბავშვი მზად ხარ, რომ შემდეგ ჩემგან წამოსული ნებისმიერ წინადადება, ასე ვთქვათ, შეაფასო, კი არ დამიპირისპირდე, იმიტომ რომ მე შენ რაღაც გიბრძანე, არამედ მე შენ რადგან მოგისმინე, ახლა შენც მზად ხარ, რომ მომისმინო და რაღაც საინტერესო დისკუსიამდე შეიძლება მივიდეთ და გადავწყვიტოთ ის, რაც ორივესთვის სასარგებლო იქნება. შენც მოგებული ხარ ასეთ მდგომარეობაში და მეც. აი ეს არის ხარისხიანი ურთიერთობის დასაწყისი, ეს ვთქვათ მოდელი. აი პირველი კითხვის პასუხიდან რომ გამოვიდეთ, რაღაცა მენიშნა, იმიტომ რომ მშობლებმა ვიცით ხოლმე ესე რომ აი ზაფხული მოდის და ჩვენ გეგმავთ, წავიყვანოთ, როგორ შეიძლება ბავშვი არც კი ჩართო, ასაკსაც გააჩნია, მაგრამ ეს იყო ძალიან სწორი შენიშვნა, რომ პირველ რიგში ბავშვს კითხოთ, მას როგორ წარმოუდგენია ეს დასვენება. კიდევ რა არის შეცდომები, რასაც აი მშობლები ამ დროს ვუშვებთ, იმიტომ რომ უბრალოდ არ ვიცით, ან რაღაც გამოცდილება. ორი ძირითადი შეცდომა ვფიქრობ, რომ გამოიკვეთება ხოლმე. ერთი არის, რომ რადგან ზაფხულია, მოდი ბავშვმა დაისვენოს და აი რაც უნდა, როგორც უნდა ისე აკეთოს. ნახეთ, აქ რა არ უნდა დაგვავიწყდეს, განსაკუთრებით პატარა ბავშვების შემთხვევაში, რომლებიც ან ბაღში დადიან, ან თუნდაც დაბალი კლასების მოსწავლეები არიან, ისინი ხომ კონკრეტულ რუტინას არიან მიჩვეული და რაღაც კონკრეტული გეგმის მიხედვით ატარებენ მთელს წელიწადს. ჩვენ ახლა ზაფხულში თუ მათ სრული თავისუფლება მივესით და ყველანაირი ჩარჩო და წესრიგი, ასე ვთქვათ, დავარღვიეთ, მათთვის გამოეცლებათ, ასე ვთქვათ, მიწა. ვეღარ იგრძნობენ, რომ ისინი არიან, ასე ვთქვათ, მყარად, ხო? ამიტომ ისინი ჯერ კიდევ საჭიროებენ ჩვენგან სწორი ჩარჩოს შეთავაზებას. მაგალითად, რომელ საათზე ჯობს რომ გავიღვიძოთ, რომელ საათზე ჯობს რომ დავიძინოთ, როდის ვიკვებოთ, როდის ვისეირნოთ და მზეზე როდის გავიდეთ, იმიტომ რომ ბავშვი შეიძლება პაპანაკება მზეზე მოუნდეს, გარეთ გასეირნება და თამაში, ხო? როდის ჯობს აქტიური თამაშებით დაკავება, როდის პასიური თამაშებით დაკავება, ხო? ძილის პირულს ჯობს რომ რა თქმა უნდა პასიური აქტივობებით დავკავდეთ. დილა უფრო ენერგიულია და შეიძლება რომ გამოფხიზლებისთანავე წავიდეთ და რაღაცა აქტიური გავაკეთოთ უფრო. მსგავსი რაღაცეები ჩვენზეა, ჩვენ განვსაზღურავთ და ჩვენ თავაზობთ ჩვენ შვილებს. თუმცა თავისუფლებას ვაძლევთ უკვე არჩევანის გაკეთებისას, ხო? აი რა ჯობია რომ გავაკეთოთ ახლა აუზზე ვიცუროთ თუ ზღვაზე წავიდეთ პირობითად. ბებო მოვინახულოთ თუ ჩვენ ვიყოთ და ჩვენ ვითამაშოთ ეს რაღაცა კონკრეტული თამაში, ხო? ერთი ეს და მეორე არ უნდა გადავტვირთოთ ბავშვები, ნახეთ, რადგან ზაფხულის არ დადეგებია და ბევრი დრო გაქვს, შენ ახლა ბევრი უნდა იმეცადინო. რა თქმა უნდა, დღის რუტინაში წიგნის წაკითხვა იქნება, თუ სამეცადინოს შეთავაზება იქნება, უნდა არსებობდეს. ესეც ერთგვარი საინტერესოს ხდის უფრო ამ რუტინას, თუმცა არ უნდა გადავტვირთოთ და რაღაცა ლიმიტი არ უნდა დაუწეს, რომ შენ 12 წიგნი
უნდა მოასწრო მაგალითად, ან ამდენი მაგალითი აუცილებლად უნდა გააკეთო. გამოვყოთ დრო, როდესაც ბავშვს ექნება, ასე ვთქვათ, მიკუთვნებული დრო, როდის იმეცადინოს თუ როდის დაკავდეს უფრო შემეცნებითი თუ კოგნიტური უნარების გასავითარებელი აქტივობით, იქნება ეს მეცადინეობა თუ რაღაცა აქტივობა, ასაკს გააჩნია, ხო? იმის მიხედვით, თუმცა არ მოუთხოვოთ იმაზე მეტი, ვიდრე ვატყობთ, რომ მას სურვილი აქვს, ან შესაძლებლობა აქვს. აი ესეც, იმიტომ რომ მთელი ხიბლი ეკარგება შემდეგ, ხო? მთავარი სიტყვა იყოს რა, ჩვენ ვიყოთ ერთად, შევქმნათ ეს რუტინა ერთად, მე შენს ინტერესებს ვითვალისწინებ, თუმცა როგორც უფროსი გირჩევ, როდის რა ჯობია, რომ გააკეთო, თუმცა აბსოლუტურად გათვალისწინებული არის შენი ინტერესები და მეც ვარ შენთან ერთად. მესმის, რომ მთელი ზაფხული ვერ ვიქნებით ჩვენ შვილებთან ერთად, თუმცა რა პერიოდსაც გამოვყოფთ, ეს პერიოდი იყოს აბსოლუტურად მათი ინტერესების წინ წამოწევა და ჩვენი მზაობა, რომ რაც არ უნდა ინტერესი ჰქონდეთ ჩვენ შვილებს, ჩვენ მზად ვართ, რომ ვიყოთ მათთან ერთად. ეს მათ ძალიან გააბედნიერებთ და აი ნებისმიერ ბავშვს რომ შეეკითხვა ზაფხულის შთაბეჭდილებები რა იყო შენთვის განსაკუთრებული, ძალიან ბევრი აღნიშნავს, რომ მშობლებთან ერთად გატარებული დრო, როდესაც ტელეფონები არ იყო და ჩვენ ერთად ვიყავით და ასევე საუკეთესო მეგობრებთან გატარებული დროც მათთვის არის ხოლმე დავიწყარი და თუ ამ ოჯახურ რუტინაში მოვიპატიჟებთ მათთვის ძალიან საყვარელ ადამიანებს და ჩვენც იქ ვიქნებით და ერთად შევქმნით ამ სანდო, უსაფრთხო და მათთვის საინტერესო გარემოს, ეს იქნება გადასარევი და დაიმუხტებიან და ასე ვთქვათ აღიდგენენ იმ ძალებსა და ენერგიებს, რაც ასექტემბროთ ყველას გვჭირდება. ჩვენც დანაშაულისგანც და გაგვივლის, იმიტომ რომ წელიწადი ისე შეიძლება გავიდეს ხოლმე, რომ ბავშვებთან ვერ გავატაროთ ის ნაყოფიერი დრო, რაზეც ახლა ვსაუბრობთ და ყველანი ვიქნებით მეტად მშვიდი და ენერგიული. დეტალი გამახსენდა ეს მშობლების მიერ დაშვებულ შეცდომებზე და აი დანაშაულის გრძნობაზე თქვენ რომ ახსენეთ, ძალიან ბევრ დაკავებულ მშობელს აქვს ესეთი რაღაც, რომ გააზრებული აქვს, რომ თქვათ შვილისთვის არ აქვს იმდენი დრო, რამდენიც საჭიროა და ვერ ახერხებს ამას გარკვეული მიზეზების გამო და როცა მასთან აქვს კავშირი, ამ დროს ოღონდეს დააკომპენსიროს და ასრულებს ყველაფერს. ხომ არის ასე, რომ აი ყველა სურვილს უსრულებს, აბსოლუტურად ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ეს დანაშაულის გრძნობა მასში, ასე ვთქვათ, დააბალანსოს. ესეც ალბათ ერთგვარი შეცდომაა, თუმცა აი არ დადეგების დროს ამ შემთხვევაშიც შეგვიძლია კარგად გამოვიყენოთ ეს პერიოდი, რომ ეს კომპენსაციები, საკუთარი თავის გამართლება და რაღაცა უფრო ესეთი დაბალანსებული. სურვილების შესრულება ცუდი არ არის, უბრალოდ აქ მთავარი რა არის, იცით რომ ამ სურვილს მეც აქ ვარ ამ სურვილში თანამონაწილე ვარ და ჩემი შენთან ყოფნა არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი. აი ყურეთ მარტივი მაგალითი რომ ვთქვათ, მატერიალურზე კი არ გავაკეთებდი აქცენტს, რომ იგიყიდი იმას და ამას და გადავიხდი რაღაცა თანხას, რომ ანუ მე არ ვყიდულობ ბავშვის სურვილებს. მე უფრო მნიშვნელოვანი ვარ ჩემი ყოფნით. თუმცა შეიძლება მოიცავდეს მატერიალურ მხარესაც, ვიყიდოთ ის ფაზლი, ან ის ლეგო, რაც მთელი წელიწადი გინდოდა, მაგრამ ერთად ავაწყოთ, ერთად ვიყოთ, ერთად ვისწამოთ პროცესით, ხო? აი აქაც ეს ბალანსი ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, მოკლედ შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი დღევანდელი რუბრიკის მთავარი სიტყვა არის ერთად. ერთად. თუ ერთმანეთის გათვალისწინებით. ერთობაზე, კი ბატონო, ერთად და ერთმანეთის გათვალისწინებით. აი ასეთი იყო მეგობრებო, საბავშვო რუბრიკის თემა, ასე რომ ყველა ბედნიერ არ დადეგებს გისურვებთ გემშვიდობებით და წარმატებული დღე თქვენ. ძალიან დიდი მადლობა ლარა. ერთად ყველაფრის კეთება არის ძალიან სახალისო, მე მგონი. რა თქმა უნდა. ადამიანი ხო სოციალური არსებაა. ყველა ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. ჩვენც ერთად გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე და წარმატებულ ბედნიერ ხალისიან დღეს გისურვებთ. ხუთშაბათ შევხვდებით.